ახლა ამას მოვკეთებ იმბერს. დღეს გავსინჯავთ ბათუმის street foods. წავედით. პირველი ჩვენ შეგხვდა აი ეგეთი ულამაზესი დაფა, სადაც სხვადასხვა ხილები არის. აბა, დიდი ჭიქა ღირს 10 ლარი, პატარა 5 ლარი. 5 ლარიანი ავირჩიე, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა გადავჭამო ბათუმის ბულვარში. შემდეგი არის მოხარშული სიმინდი. აქ გვაქვს გარჩეული და მთლიანი. ორივე ღირს 5-5 ლარი. მე ავირჩიე გარჩეული, ახლა თქვენ თვალს წინ მაინც რომ არ ვკიკნო მთლიანი და აქ დამიმატეს სვანური მარილი და მარილი. ო, სვანური მარილი ძალიან ხვდება. ეს მილიონჯერ უფრო მირჩევნია ვიდრე მთლიანი. გზაში შეგხვდა სიმითები. რა ღირს ერთი ცალი? სამი ლარი. სამი ლარი. აბა გავსინჯოთ. ბოლოს ეგეთი ვჭამე სტამბოლში თურქეთში რო ვიყავი. ზემოდან სეზამი ძალიან მაგარი გემოს აძლევს. ეგზოტიკური მიქსი ვიპოვე. 5 ლარი ღირს პატარა, 10 ლარი ღირს დიდი. ეგზოტიკურ მიქსში აქ გვაქვს რა თქმა უნდა dragon fruit-ი. ტბილია. მანგო გვაქვს, ლეღვი გვაქვს, ნესვი გვაქვს, ლაიმ ავოკადო გვაქვს, ეგეთი რაღაცა ჯერ კიდე არ გამისინჯავს, კივი და სხვადასხვა კენკრები. პირველად ვსინჯავ ლაიმ ავოკადოს, ეგეთი რაღაცა არ გამისინჯავს ჯერ. გამომშრალია და მერე სიროფში ამოვლებულია მე მგონი. ტბილია ძალიან. კიდე რაღაცა საინტერესო ვიპოვე კარტოფილი ჩხირზე. მე ვირჩიე სუნელებიდან სვანური მარილი და ფასი არის 10 ლარი. აი ეს არის ნამდვილი ჩიფსები, ძალიან გემრიელია. ეს ჩემი რეკომენდაცია მაგას. მადლობა. ამას შეხედეთ რა ვიპოვე, ეს არის დრაკონის სუნთქვა. ღირს 10 ლარი. რატომ სუნთქვა ეხლა ვნახავ. ახლა ამას მოვკეთებ იმბერს, რომ არ გავიკეთებია ვინმეზე. შემდეგი იქნება ბამბის ნაყინი. თვის იქნება განსაკუთრებული. დიდი ხანია აკეთებთ ბამბის ნაყინს? ერთი 20 წელია აქ ვზივარ. ო. თან ერთი და იგივე ადგილას. ხო. ანუ ყველას შეგიძლიათ მოსვლა აქ. არ დავდივარ. აჰა. არის რაღაცა საიდუმლოები, რომ ეს უნდა იცოდეს ადამიანს. აბა, აბა, აბა. საიდუმლო. ერთი მაინც. აი ფირმის ესა სეკრეტი. ფირმის სეკრეტი არ შეიძლება აქ ყველას. დიდი მადლობა. ეგეთი ბამბის ნაყინი ჯერ კიდე მართლა არ გამისინჯავს არსა. კიდე გრძელდება ფერების დამატება. ოვნება. ვიქტორიასთან თუ მოვალ არ იყიდებ 20% ფასნაკლება. აჰა, მაგარია. მადლობა რომ იყურე.